მოგესალმებით, ეს YouTube საინფორმაციოა, მე ზურა ვარ. მე კი ნია. ფუ პოდკასტში მაია ასათიანი ყავდათ სტუმრად. სტუდიაში წყალი ჩამოდიოდა, კალა ქოლგით იჯდა, წყალი მხოლოდ კალას მხარეს ჩამოდიოდა. ყველაფერი ამბიც როგორ უნდა დაემართოს, გამაგდი კალა აღარ იწვიმებს. ლაშა გელაშვილმა ახალი ვიდეო დადო. ახალი ვიდეო დადო. ახალი ვიდეო დადო სახელწოდებით საიდან გაჩნდა კარტი ცხვირში. რა ვიცი ლაშა, მაგარი ცუდი გრიპები დადის და ათასი რამე ჩნდება ცხვირში. საეჭვო კაცს სტუმრად ანასტასია ბენდუქიძე ყავდა. ანასტასიამ სირიხა რო უთხრა, ბოლო ერთ თვეში უკვე მეორე შემთხვევაა, როცა საეჭვოს გოგო აგინებს. ბიჭებო, რას ფიქრობთ საეჭვო კაცზე, დაწერეთ კომენტარებში. კეთილების ახალი სერია დაიდო. მადლობა ინფორმაციისთვის. შე არა კაცო, კაცო. გიგიონ ზეროუდმა ახალი ვიდეო დადო სახელწოდებით მიმყავს სრულიად უცნობი პარაშუტით გადმოსახდომად. ვისაც ყურება გეზარებათ, გეტყვით რომ გადმოხდება. კაკოს ვითარება უკვე საგანგაშოა. ახალი ვიდეო რუსეთიდან ისევ არ დაუდია. ჩვენი კორესპონდენტი გური იმყოფება კაკოს არხზე და მას პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. გური, ზურა, გური, ნია, ზურა, ნია, გური. დიახ, მე ახლა ვიმყოფები კაკოს YouTube არხზე. აქ სრული სიჩუმეა. ჩვენ კაკოსთან დაკავშირებას ვეცადეთ, მაგრამ კაკო არ ჩანს. აქ აღარც დოპამინია. ჩემი აზრით, რუსეთში ყოფნისას კაკო ჯარში გაიწვიეს და შეიძლება ახლა ხარკოვში იბრძვის. რას გაიგებ? ხიდეშამ ახალი ვიდეო დადო, სადაც სტუმრად რაბანა ყავდა. თუ ეს წინა კვირის ნიუსია. ვეღარ ვხვდები უკვე, სულ ერთი და იგივეა. სოსო Around the World სამი კვირაა ვიდეო არ დაუდია. სოსო, რა ის Around the World? არ გინდა არ წახვიდი არსად, ყველგან ომია. Hungry Man-ის YouTube არხზე ახალი ვიდეო დაიდო. ვასა ალპებში წავიდა 10,000 ლარად, გუგა ბაკურიანში 100 ლარად. ეპიზოდის სპონსორი TBC ბანკია. ამათ ამდენ ფულს უხდიან და რა ვიცი, მე კი მინდა წავენ მაგრად. რაბანამ ახალი ვიდეო დადო სახელწოდებით 4000 ლარი დავხარჯე ჩინურ საიტებზე. მონიტორი ბრაკი აღმოჩნდა. რაბანას არხი ჩინური საიტებივითაა, გამოიწერდა იმედი გიცრუდება. ემილიამ ახალი ვიდეო დადო სახელწოდებით კბილების იმპლანტი. მოკლედ, ემილია თვალსა და ხელშუა გაიზარდა რა. გიორგი კოკაიას სტუმრად იაგო ხვიჩია ყავდა. იმან თავისი სათქმელი თქვა, ამან თავისი მერე იმან ისაო, ამან ესაო. ჩვენი კორესპონდენტი გური იმყოფება გიორგის YouTube არხზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გური, ზურა, გური, გური, ნია, ზურა, ნია, გური. დიახ, მე ახლა ვიმყოფები გიორგის არხზე. უი, გამოწერილი არ მქონია. სიმართლე გითხრათ, დიდი ქვიზი ეკრანებზე უფრო დიდი ჩანს, ვიდრე ლაივშია. იაგო ხვიჩიას ქვიზი ვნახე და მე აქედან ფეხს არ მოვიცვლი მორიგი ეპიზოდის დადებამდე. მადლობა გური. რეჰანი ქუქინგზე ახალი ვიდეო დაიდო გრილზე შემწვარი ღორის უმზეური. სტუმრად მიშა ავსაჯანიშვილი. რავი, ჩემთვის ღორი უმზეური უფრო ცნობილია ვიდრე მიშა. ეტყობა მაგიტომ მიაწერეს ბოლოში. სამკურნალო იუმორის YouTube არხზე დავდეთ ვლოგი თინათინის დაბადების დღიდან. ვისაც არ გინახავთ, გადადით და ნახეთ. მალე დიანას დაბადების დღეც მოვა. დღეისათვის სულ ეს იყო. დაელოდეთ ჩვენს YouTube საინფორმაციოს ყოველ ორშაბათს საღამოს 8 საათზე. თუ რენდერმა არ გაჭედა. YouTube ინფორმაციას გაწვდიდათ ნია და ზურა. აუ გური არ გამიტოვა, რა ვიცი. გური.